ეს ჩემი შვილია 21 წლის ასაკში დამიღუპა. მან კანადა ეჯახა და მომიკლა. მის ნერვიულობაზე დამემართა პარალიზება, ტვინში სისხლი ჩამექცა. 9 წლის ნიკოლოზი ასე საკუთარი ხელით აჭმევს საჭმელს, ლოგინად ჩავარდნილ ბებოს. საბრალო ბავშვს თავადაც შია, სივა, მაგრამ პურის უკანასკნელ ლუკმასაც კი საკუთარი თავისთვის ვერ იმეტებს და ბებოს აჭმევს. სამწუხაროდ მისი მდგომარეობა ძალიან მძიმეა. ქალი პარალიზებულია და არათუ ლოგინიდან წამოდგომა, გადაბრუნებაც კი არ შეუძლია. 4 წელი არის, რომ ბებო ბეღზე ვერ დგება. ბებო რო ბეღზე ვერ დგება, მე ვრეცხავ, ვაჭმებ, სახლი ვალაგებ. მე მთელი დღე დავდივარ ეკლესიაში. ლოცუ რო ბებო ბეღზე ადგეს. მე მთელი დღე ავატვარ. თავი ტკივა. დედიკოს ფული არ აქვს, რომ ვიყიდოს წამალი. ვინ მოსთვლის, რამდენჯერ იყო ისეთი შემთხვევა, რომ პამპერსის არქონის გამო ჩვრები გამოიყენა საბრალო ქალმა. ეს ხომ საშინელებაა. ამ დაჟანგებული რკინის გატეხილ საწოლზე წევს საბრალო მოხუცი და ძვლების ტკივა. ტკივილის ოდნავ შესამსუბუქებლად კი ლოგინში გადაბრუნებაც კი არ შეუძლია. ნანული ბებოს რომ მეტრი ჰქონდეს, ცოტა ხნით მაინც დააღწევდა თავს ამ საშინელ საწოლს. ეზოში გავიდოდა და მზის სხივებს დაინახავდა. ნუ თუ სიცოცხლის ბოლომდე ასეთ ტანჯვაში უნდა იყოს საბრალო ბებო. ნუ თუ რომელიმე მოხუცი იმსახურებს ასეთ ცხოვრებას. მცირედი დახმარებაც ჩემთვის ბევრს ნიშნავს. პამპერსები მჭირდება, წამლები მჭირდება, ეტლის საყიდელი თანხა მე არ გამაჩნია. კეთილ ადამიანებს ვთხოვთ დამეხმარეთ და შემაძერინეთ ეტლი. კეთილო ადამიანებო, ნანული ბებოს და 9 წლის ნიკოლოს მხოლოდ თქვენი იმედი აქვთ. დავეხმაროთ მათ ეტლის შეძენაში, ჩვენც დავბერდებით. ცხოვრება კი ბუმერანგის პრინციპით არის მოწყობილი. ჩვენ მიერ გაღებული სიკეთი აუცილებლად დაგვიბრუნდება. უფალი ხომ ყველაფერს ხედავს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.